თვარისა და დედამიწის ჰიპოთეტური შეჯახების შემთხვევაში შედეგები იქნება კატასტროფული და გამოიწვევს მნიშვნელოვან გლობალურ ცვლილებებს. მიუხედავად იმისა, რომ ეს სცენარი ნაკლებად სავარაუდოა მათი დიდი მანძილების და სტაბილური ორბიტების გამო, მოდით განვიხილოთ სპეკულაციური თეორია იმის შესახებ, თუ რა შეიძლება მოხდეს, თუ ასეთი მოვლენა მოხდება. Როდესაც მთვარე დედამიწას შეეჯახება, უზარმაზარი სიჩქარის და მასის გამო გამოიყოფა უზარმაზარი ენერგია. დარტყმა სავარაუდოდ განადგურებს მთვარეს და გამოიწვევს მასიურ აფეთქებას, რომელიც გაფანტავს ნამსხვრევებს ყველა მიმართულებით. შედეგად წარმოქმნილი ნამსხვრევების ველი დედამიწას დაუყოვნებლივ საფრთხეს შეუქმნის. კლდისა და მტვრის დიდი ნატეხები დაეცემა პლანეტაზე, რაც გამოიწვევს ფართო განადგურებას. ამ შეჯახების მასშტაბები დამოკიდებული იქნება ნამსხვრევების ზომასა და სიჩქარეზე, მაგრამ ისინი შეიძლება განსხვავდებოდეს მცირე მეტეორიტის ზემოქმედებიდან კატასტროფულ მოვლენებამდე გლობალური შედეგებით. თვარემ შეიძლება დედამიწა საბოლოოდ დაასამაროს. ენერგიის მასიური გამოყოფა და შემდგომი ნამსხვრევებით დაბომბვა ღრმა გავლენას მოახდენს დედამიწის ატმოსფეროზე. მტვრის წვრილი ნაწილაკები მთვარის ნამსხვრევებიდან გაფანტავს მზის შუქს, რაც გამოიწვევს მზის რადიაციის მნიშვნელოვან შემცირებას, რომელიც აღწევს დედამიწის ზედაპირზე. ეს გამოიწვევს ტემპერატურის მკვეთრ ვარდნას, რაც გამოიწვევს მკვეთრ და ძლიერ გლობალურ გამყინვარებას. Თვარის გაქრობის შემდეგ დედამიწის წყლების მოქცევის დინამიკა რადიკალურ ცვლილებებს განიცდის. თვარის გრავიტაციული ძალა მნიშვნელოვანი ფაქტორია დედამიწაზე მოქცევის შესაქმნელად. Თვარის გრავიტაციული გავლენის გარეშე მოქცევა მნიშვნელოვნად შეიცვლება. Სანაპირო ზონები და მოქცევაზე დამოკიდებული ეკოსისტემები განწირულია განადგურებისთვის და ჩაძირვისთვის. Თვარის სტაბილიზაციის გავლენის არარსებობა ასევე გამოიწვევს დედამიწის კლიმატური ნორმების მნიშვნელოვან ცვლილებებს. Თვარე ხელს უწყობს დედამიწის ღერძის დახრის სტაბილიზაციას, რაც იწვევს პროგნოზირებად სეზონებს. Ამ სტაბილიზაციის ძალის გარეშე ღერძული დახრილობა შეიძლება გახდეს უფრო არასტაბილური, რაც გამოიწვევს ექსტრემალურ და არაპროგნოზირებად სეზონურ ცვალებადობას. ამან შეიძლება გამოიწვიოს ამინდის ცვალებადობა, მათ შორის უფრო ხშირი და ძლიერი ქარიშხალი. ამოიფრქვევა სუპერვულკანები. Თვარესთან შეჯახება სერიოზულ შედეგებს მოიტანს დედამიწის ეკოსისტემებზე. მოქცევის დარღვევამ შეიძლება გამოიწვიოს ფართო ეკოლოგიური კოლაფსი. განსაკუთრებით დაზარალდება სანაპირო ჰაბიტატები, რომლებიც დამოკიდებულნი არიან მოქცევის დინებაზე საკვები ნივთიერებების განაწილებისა და გამრავლებისთვის. გარდა ამისა, კლიმატის მკვეთრმა ცვლილებამ შეიძლება გამოიწვიოს მასობრივი გადაშენება, რადგან გადარჩენილი სახეობები შეეცდებიან შეეგუონ ახალ გარემო პირობებს. შედეგები კაცობრიობის ცივილიზაციისთვის კატასტროფული იქნება. შეჯახებით გამოწვეული დაუყოვნებელი განადგურება და შემდგომი დაბომბვა გამოიწვევს სიცოცხლის მასიურ განადგურებას. გრძელვადიანი ეფექტები, როგორიცაა გლობალური გამყინვარება, ამინდის არასტაბილური შაბლონები და ეკოლოგიური კოლაფსი, კიდევ უფრო გაამწვავებს ადამიანთა საზოგადოების წინაშე არსებულ პრობლემებს, რა თქმა უნდა, თუ ისინი კიდევ იარსებებენ. Კიდევ ერთხელ უნდა აღინიშნოს, რომ ამ სპეკულაციური თეორიის ალბათობა რეალურად ძალიან მცირეა. Თვარის ორბიტა სტაბილურია და მისი დედამიწასთან შეჯახების ალბათობა უმნიშვნელოა. თუმცა ასეთი სცენარების შესწავლა საშუალებას გვაძლევს შევაფასოთ თვარის როლის მნიშვნელობა დედამიწაზე სიცოცხლისთვის აუცილებელი დელიკატური ბალანსისა და პირობების შენარჩუნებაში.